იქაო ვერო რაც ორი მუშაფ ფილიპინელები გარდაიცვალა და ხოლმე ხოიჭდეს ის რომაც ისკენ თორეჭდეს ხო და აი რამდენადაა ჩება ყველა ამბობს და ვერ არის ჩება ნუ რაღაც რო ხდება ბავშვები სამოდგან რაღაც ის არის რაღაც მოწავლები აი ის სულის მოდიცო იძახიანი ხეთამ ქვილენ არ ვიცი მე ძირივა ორეხოვე засохла значит на нас тоже отражается я так думаю. Бывает так, что с той стороны такой идет запах, что дышать нечем. Значит, выбросы какие-то идут с той стороны. И молодые жалуются на боли ног. Лиза, подожди. И я, вот посмотрите, как я хожу, вы видите? Я имею инвалидность третьей группы. У меня произошло в самолете. Я поломала, не знаю, каким образом, у меня перелом надколенной чашки. И до сих пор я... ни одной копейки не получаю. Халхма гайго ესე იგი სანამ აშენდებოდა გაიგეს რომ ესეთი რაღაც უნდა აშენდეს და დაიწყეს ჩივილი რომ გვეშინიაო. ხო გვეშინია რომ აშენდათ მაშინას გვეშინია შვილო გვეშინია ესე რომ რო არ მოვიწამოთ ისე და ჯამთელობა ყველა არ აგვაქვს. სუნი კი აბა სუნზები ძახი. ჰაერი ნამდვილად ძალიან გვეშინია ძალიან. როგორ აი ხელ როგორ აგიხსნა როგორ ისუნია წამლის სუნია წამლის როგორც ვიცი დასულია და არაფერი პრობლემა მაგარ უნდა იყოს წაკითხული რაცა მაგა და არ ამჭერა ეგ ჭორი იქნება შველი ის დასახლება შველი რა დაავადება ის დაავადება